გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას დღე მუზეუმში სალომე დადუნაშვილთან ერთად. დღეს გადაცემაში ნახავთ დიდებული სასახლე, რომელსაც დიდებული გვარის ისტორიები ახსოვს. ერთ-ერთი ულამაზესი არქიტექტურული კომპლექსი საქართველოში, რომლის არსებობას სამეგრელოს მთავართა დიდ ამბიციებს, ნიჭსა და შესაძლებლობებს უნდა ვუმადლოდეთ. რა რელიგიურ საგანძურს ინახავდა დადიანების სასახლე წლების განმავლობაში, რომელიც მუზეუმის საარქივო წიგნში მარიამის პერანგად მოიხსენიებოდა. Როგორ აღმოჩნდა ქრისტიანული სამყაროს ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდე ღვთისმშობლის კვართი საქართველოში. მუზეუმში დაცული რელიგიური სიწმინდეების შესახებ ზუგდიდის მუზეუმის დირექტორი ლილი ბერაია ისაუბრებს. უნიკალური ისტორიის მიუხედავად, საქართველოს სასახლეების რაოდენობით ვერ დაიკვეხნის. Სასახლეების, რომელსაც ჩვენი წარმოსახვა ზღაპრული წიგნების მიხედვით ხატავს, მაგრამ არის საქართველოში ადგილი, სადაც ყველაზე დიდი სკეპტიკოსიც კი ნებდება უპირობო სილამაზისა და გრანდიოზულობის წინაშე. დღეს ჩვენ ზუგდიდის დადიანების სასახლის შესახებ ვისაუბრებთ. დადიანების სასახლეთა კომპლექსში დედოფლის სასახლე, ნიკოსეულის სასახლე, მთავრისეული ტაძარი და სასახლესთან არსებული დეკორატიული ბაღი შედის. სამეგრელო ეს არის დასავლეთ საქართველოს ისტორიულ გეოგრაფიული მხარე, რომელიც მოქცეულია დიანე რიონ ცხენისწყალსა და ენგურსა და შავი ზღვის შორის. თავის დროზე ამ ტერიტორიას ეწოდებოდა ეგრისი, პირველ წყაროები მე-12 საუკუნეში შედება და იქიდან არის წარმოებული სიტყვა სამეგრელო. საუკუნეების განმავლობაში ამ ტერიტორიებს, ანუ სამეგრელო სამთავროს განაგებდნენ დიდებული გვარი, უძლიერესი გვარი დადიანები. სიტყვა დადიანი თავისთავად საკუთარი სახელიდან ნაწარმოები არის დადისგან. ისე არის ვარაუდი და ვერსია, რომ დადიანების გვარი არის ვარდანისეები. შემდეგ ვარდანისეების ამ გვარის ორი შტო იყო დადიანი და ვარდანისეები. მუზეუმი აქ 1921 წელს დაარსდა. მისი კოლექცია სამეგრელოს მთავრის დავით ლევანისძე დადიანის ძველ ნივთთა საცალ საგანძურში დაცული ექსპონატებით და სამეგრელოს ეკლესია მონასტრებიდან გადვოტანილი სიძველეებით შეივსო. მის ფონდებში 50,000-მდე ექსპონატია დაცული. ბრინჯაოს ხანის არქეოლოგიური მასალიდან მე-19 საუკუნის დასასრულის დადიანების მემორიალურ ნივთებამდე. ზუგდიდის ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმი სიძველეთა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საცავია საქართველოში. დედოფლისეულმა სასახლემ ახლანდელი სახე მე-19 საუკუნის 60-იან წლებში მიიღო გერმანელმა არქიტექტორმა რაისმა სამეგრელოს მთავრის დავითის დის პუპის სასახლეს ფართო ფლიგელები მიუშენა. პირველი დადიანი მოხსენებულია მატიანე ქართლში 1046 წელს იოანე, ანუ ივანე დადიანი. შემდეგში იცით ალბათ, რომ ერთ-ერთი ცნობილი დადიანი ეს არის ვარდან დადიანი, რომელიც შეთქმული იყო და სხვათაშორის წინააღმდეგი იყო თამარ მეფის ტახტის ასვლაზე. ქართველმა თავადაზნაურებმა მეორე დრო გაამეფეს თამარი. მაშინ არის ასეთი ისტორია, რომ ქამარ ხანჯალი, აი ესეთი რიტუალი იყო მეფის კურთხევის დროს, უნდა შემოერტყა ერთ-ერთ დიდებულს და ერთ-ერთი დიდებული იყო ვარდან დადიანი. შემდეგში, როცა თამარს აუჯანყდა მისი პირველი ქმარი გიორგი რუსი, შეთქმულთა შორის აღმოჩნდა ვარდან დადიანიც. არის ცნობილი კიდე ერთი დიდი დადიანი, ეს არის ცოტნე დადიანი და მისი ისტორია იცით ყველამ და თელმა საქართველომ იცის. გვიან შუა საუკუნეებში სამეგრელოს ეწოდება ოდიშთა სამთავრო. ოდიშთა სამთავრო აღმოჩნდა დასავლეთ საქართველოს, ანუ იმერთა სამეფოს შემავალი ნაწილი აღმოჩნდა, მაგრამ დადიანები იმ თავითვე ესწრაფოდნენ და მიისწრაფოდნენ იმისკენ, რომ ისინი დამოუკიდებელი ყოფილიყვნენ. ნიკოსეულის სასახლე მე-19 საუკუნის 80-იან წლებში აშენდა. ამისთვის არქიტექტორი ლეონიდ ვასილიევი მოიწვიეს. ორსართულიანი ელეგანტური სასახლის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა საქართველოში ყველაზე დიდი სამეჯლისო დარბაზია. სასახლეს ამჟამად რეკონსტრუქცია უტარდება. სასახლის მეპატრონეები ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ აქ ყველაფერი ყველაზე უნიკალური, განუმეორებელი და საუკეთესო ყოფილიყო. ამაში მთელს მსოფლიოში ბწინვალე კონტაქტები უძღობდათ ხელს. დადიანები თავს არ ზოგავდნენ, რომ აქაურობა მიწიერ სამოთხედ ექციათ და ეს გამოუვიდათ კიდეც. სასახლის აგებისა და მისი განვითარების ისტორიაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ მომავალ გადაცემაში, მაგრამ ამ სასახლის საძირკველი სამეგრელოს არაერთი მმართველის ნიჭი და გამბედაობაა. პირველი დამოუკიდებელი მთავარი, რომელმაც ტიტულად აქცია
გვარი დადიანი იყო ლევან პირველ დადიანი 1557 წლის შემდეგ აი ეს გვარი რომელიც ვარდანიძეებიდან მოდიან 1715 წლამდე განაგებდნენ 1715 წლის შემდეგ ეს გვარი ჩაანაცვლა ახალმა დინასტიამ თუმცა აყვავების ხანა ოდიშის სამთავროს ლევან მეორე დადიანის დროს დაუდგა ლევანის мама მანუჩარ პირველი დადიანი იყო დედა კი ნესტან დარეჯანი გახდა მეფის ალექსანდრე მეორეს შვილი ნესტან დარეჯანი მშობიარობას გადაყვა ტრადიციისამებრ ბავშვები დედულეთში იზრდებოდნენ ამიტომ ლევან მეორემ გახდა სამეფო კარზე კარგად შეითვისა ოსმალეთთან და რუსეთთან ურთიერთობების დეტალები და კარის ინტრიგები მანუჩარი გარდაიცვალა და ლევან მეორე 14 წლის ასაკში მთავარი გახდა 1611-1658 წლებში ოდიშის მთავარი ყველა ხერხით ცდილობდა გავლენების განვრცობას და განმტკიცებას. საკუთარი მიზნის მისაღწევად უკან არაფერზე იხევდა და აღწევდა კიდეც მას. სამეგრელო, ანუ ოდიში მაშინ ყველაზე ძლიერი იყო, ზენიტს მიაღწია თავისი ძლიერების, პოლიტიკურ, ეკონომიკურ ძლიერებას ლევან მეორის დროს მიაღწია და მისი თანამედროვეები, ეს იყო არქანჯელო ლამბერტი, კასტელი, მაშინდელი მოგზაური ჟან შარდენი, რომლებიც ახასიათებენ ლევან მეორის პიროვნებას, ამბობენ რომ უაღრესად განათლებული, ფრიად განათლებული ადამიანი, შეიარაღება, სწავლა განათლებაც, ეკონომიკაც ევროპულ ყაიდაზე მოეწყო. მან პირველმა ჩამოასხმევინა ზარბა 30 ზარბაზანი სამეგრელოში წარმოვიდგინეთ, ევროპაში იყიდა ათეულობით თოფი, ზარაფხანა შექმნა, სხვათა შორის შეიძლება ქართული ფული არ იჭრებოდა, მაგრამ იჭრებოდა სპარსული ფული, ეს ყველაფერი მისი დამსახურებაა. მაგრამ მას ამასთან ერთად ახასიათებენ როგორც მკაც დიქტატორს, ადამიანს, რომელმაც თავისი სიმკაცრით ყველას გადაასწრო გვიან შუა საუკუნეებში. ლევან მეორე დადიანი მუდამ ებრძოდა იმერთა მეფეს და ერთხელ მორიგი დაპირისპირების დროს ტყვედაც კი ჩაიგდო გიორგი მესამე. ამ ომში მას ეხმარებოდა მაშინდელი ქართლის მეფე, რომელიც მისი სიძე იყო. სხვათაშორის გამოსასყიდა ლევან მეორე დადიანმა იმერელებს მოსთხოვა 50 კომლი სომეხი და ებრაელები და რაში შირდებოდა ეს ლევანს თავის დროზე შირდებოდა იმისთვის, რომ მან პატარა ქალაქი, ანუ დასახლება გააკეთა ზუგდიდთან ახლოს რუხში და ესენი სომხები და ებრაელები ვაჭრები იყვნენ და ვაჭრობისთვისაც შეწყო ხელი. აბრეშუმის გზა მაშინდელი ირანის აბრეშუმის გზა ევროპისკენ გამავალი ყოფილიყო სამეგრელოს გზით. თუმცა აბრეშუმის გზაზე მოხვედრას თავისი მძიმე ფასი ჰქონდა. სავაჭრო გზა ჯვარედინზე ყოფნა მხოლოდ სიმდიდრეს არნიშნავდა. სწორედ ამ დროს იყო გავრცელებული ადამიანებით ვაჭრობაც, რომლის დროსაც დასავლეთ საქართველოდან ოსმალეთის მიმართულებით ნარჩევი ქალვაჟით დატვირთული გემები გადიოდა. ლევან მეორე დადიანის წინააღმდეგობრივი ფიგურის უკეთ ამოსაცნობად მისი მეორე ქორწინების ისტორიაც გმარა. მას საკუთარი ბიძის, გიორგი ლიპარტიანის ახალგაზრდა ცოლი ნესტან დარეჯანი შეუყვარდა. მთავარი ლევანი, როგორც უკვე აღნიშნეთ, მიზნის მისაღწევად უკან არაფერზე იხევდა. მან პირველ ცოლს, აფხაზთა მთავრის სეტეման შარვაშიძის შვილს, ხალატი დააბრალა, ცხვირი მოაჭრა და მამამისთან გააგზავნა. შემდეგ კი ბიძამის ცოლი აართვა. სიტუაცია მხოლოდ იმიტომ არ გართულდა, რომ გიორგი ლიპარტიანი მოულოდნელად გარდაიცვალა. სამაგიეროდ ლევან მეორე დადიანის მიერ დაარსებული საოქრო მჭედლო სახელოსნოდან სამეგრელოს ყველა ტაძარში შედევრები იგზავნებოდა. არც მანამდე და არც მას შემდეგ სამეგრელოს ისტორიაში არ არის არც ერთი მთავარი ისე ნახსენები, რომელმაც ყველა ეკლესია მონასტერს რესტავრაცია გაუკეთა. ეს მოხდა ლევან მეორე დადიანის დროს. ფაქტიურად ლევანის შემდეგ შეწყდა ადგილო სამთავროს გაძლიერება და შემდეგ მისი აღმავლობის ხანა დაიწყო 19 საუკუნეში. დღეს ზუგდიდის დადიანების სასახლის მუზეუმში არაერთი უმნიშვნელოვანესი ნივთია დაცული. სასახლეში უდიდესი რელიგიური სიწმინდეები ინახება, რომ არაფერი ვთქვა წმინდა ნაწილებზე, მხოლოდ ღვთისმშობლის კვართის ისტორია საკმარისი იქნებოდა ერთი კარგი ისტორიული სათავგადასავლო რომანის დასაწერად. ჩვენ ამ საოცარი კოლექციის გადაღების უნიკალური შანსი მოგვცა. თუ როგორ აღმოჩნდა, ესოდენ მნიშვნელოვანი ქრისტიანული სიწმინდე საქართველოში არაერთი ვერსია არსებობს. კვართის შესახებ წერენ რუსი დიპლომატები ალექსეი იევლევი და ნიკიფორე ტოროჩანოვი ნარკვევში მოგზაურობა საქართველოში. ანტიოქიის პატრიარქს, რომელიც რუსეთში მიემგზავრებოდა, შეუტყვია რა, რომ ღვთისმშობლის კვართი სამეგრელოშია დავანებული, საქართველოში დიდი ხნით დარჩენილა. არქანჯელო ლამბერტი, საქართველოში კათოლიკობის გასავრცელებლად მოვლენილი მისიონერი, საკუთარ ჩანაწერებში ამბობს: მეგრელები ძალზე მორწმუნე ხალხია და ძალზე უყვართ სიწმინდეები. გამოირჩევიან სიუხვითა და უხვად გაცემით. ყიდულობენ სიწმინდეებს და ერთმანეთს ჩუქნიან.
არქანჯელო ლამბერტი წერს ხობის მონასტერში დავანებული ღვთისმშობლის კვართის შესახებაც. ფრანგი მისიონერი, რუსი და ბერძენი ღვთისმსახურები გაოცებულები არიან საქართველოში დაცული სიწმინდეების მნიშვნელობითა და სიმრავლით. ანტიოქიის პატრიარქს ლევან მეორე დადიანისთვის ღვთისმშობლის კვართის თარგის აჭაუთხოვია, რათა ასლი საკუთარ ქვეყანაში წაეღო. საქართველოს გასაბჭოების შემდეგ ეკლესია მონასტრების უმეტესობა გაიძარცვა და დაიხურა. ქართველი მეცნიერებისა და საზოგადო მოღვაწეების დამსახურებით ბევრი ნივთი განადგურებას მუზეუმებში გადაურჩა. ცხადია, რომ ათეისტურ საბჭოეთში სიწმინდეების თემას ტაბუ დაედო. ზუგდიდის მუზეუმის საინვენტარო დავთარში ღვთისმშობლის კვართი წლების მანძილზე როგორც მარიამის პერანგი მოიხსენიებოდა. საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაციის შემდეგ ღვთისმშობლის კვართზე არაერთი სტატია გამოქვეყნდა. კვართის საქართველოში შემობრძანების სავარაუდო ვერსიებიც მრავლად იყო. მეოცე საუკუნის მიწრულს ქართულმა საზოგადოებამ თითქოს თავიდან აღმოაჩინა დადიანების სასახლეში დამალული ეს საგანძური. თქვენს წინაშე ახლა წარმოდგენილია ეს ღვთისმშობლის კვართი გაშლილად. ეს არის ძალიან დიდი 180-150-ზე. ოდესღაც თურმე მოჩიტული ყოფილა ყვავილებით, წყაროში წერია რომ ყვავილებით იყო მოჩიტული, მაგრამ დროთა განმავლობაში გადასულა და ეხლა არის უბრალო ტილოს ქსოვილი. თქვენ იცით ალბათ რომ საეკლესიო პირების სამოსელს კერავდნენ სელისაგან და ეს არის სელი, თვითონ ქსოვილი გახლავთ სელი. როცა ჩვენთან სტუმრობდნენ საბერძნეთიდან საეკლესიო პირები მაღალი წოდების, ჩვენ დავსვით ასეთი კითხვა, რომ აი ამ სიწმინდეს არა აქვს საყელო და აი ეს ამოჭრილი ნაწილი რა არისო და მათ გვიპასუხეს, რომ ღვთისმშობელი იყო პატარა საშუალო ზომის ქალბატონი, რომელიც აი ამ იმას რა ქვია სამოსელს იხვევდა როგორც იცმევდა როგორც კიმანო და იმ ამოჭრილ ნაწილს იდებდა ტუჩზე და ისე აღავლენდა ლოცვას ბერძნული ეკლესიისათვის და შემდეგ ბერძნულ ეკლესიას დაუტოვა თურმე ეს სამოსელი და ძალიან ბევრჯერ თურმე ქვეყანა განსაცდელისაგან უხსნია. ეხლა ჩვენ გვიხსნის ეს სიწმინდე გვიფარავს და გვიხსნის ხოლმე განსაცდელისაგან ჩვენს ქალაქს და მთელ საქართველოს. კვართი თავდაპირველად ხობის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში, პატარა ლურსკუმაში იყო დავანებული, რომელიც ასევე მუზეუმშია დაცული. ლევან მეორე დადიანს დაუკვეთია ეს ლურსკუმა და აი ამ ლურსკუმაში იყო ეს სიწმინდე ჩადებული და ისე ინახებოდა, ხო, თვითონ ლურსკუმა იყო სკივრში და დალუქული იყო. მე ერთ რაღაცას მინდა გაუსვა ხაზი, რომ ლევან დადიანს ჰქონდა ყველაფერი, შესაძლებლობა ყველანაირი და მან შეგნებულად გააკეთა ასეთი პატარა ლურსკუმა, რომელშიაც იდებოდა ეს სიწმინდე და მე ადვილი იყო გადასატანად, ვერცხლია მთლიანად. შუაში აქ ყოფილა ეტყობა, შეიძლება უფრო სხვა ორნამენტიც ყოფილიყო, მაგრამ ღვთისმშობელი არის გამოსახული და თვლებით ყოფილა მოჭედილი და ამჟამად სამი თვალი არის, ორი ფირუზის და ერთი ლალის თვალი არის დარჩენილი აი აქ. ლურსკუმიდან კვართს წელიწადში მხოლოდ ერთხელ მთავრის ნებართვით ამოაბრძანებდნენ. ავადმყოფები საკუთარ ჯანმრთელობას ავედრებდნენ, სხვები ოჯახის სიუხვეს და ცოდვათა მიტევებას. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს სიწმინდე ჩამოტანილი, ასე ჩამობძანებული არის მერვე საუკუნეში ან მე-15 საუკუნეში. მერვე საუკუნეში, როცა ხატმებრძოლობა იყო კონსტანტინოპოლში, ყველაფერს ქრისტიანულს ანადგურებდნენ და ერთმა ეპისკოპოსმა მოკიდა თურმე ამ სიწმინდეს ხელი და ჩამოაბრძანა საქართველოში. და მეორე არის კონსტანტინოპოლის დაცემის პერიოდი, ეს არის 1453 წელი. თურქთა ბატონობის შემდეგ კონსტანტინოპოლში ყველაფერს ანადგურებდნენ ქრისტიანულს და მაშინ თურმე მოკიდა წიგნების მცველმა მოკიდაო ხელი ამ სიწმინდეს და ჩამოაბრძანა საქართველოში. და მისი მარშრუტი არის ესეთი: პალესტინა, იერუსალიმი, შემდეგ მოდის კონსტანტინოპოლში, გადმოდის ასე ბიჭვინთაზე, არის ცოტა ხანი ბედიის მონასტერში, ილორში, რამოდენიმე ხანი ეს რაღაცა ერთი კვირა, რაღაც რამოდენიმე დღე, მარტვილშიაც არის მერე და შემდეგ არის ხობის ტაძარში, მოდის, შემოდის ხობში და იქ იყო ეს სიწმინდე დავანებული.
ზუგდიდის მუზეუმში ღვთისმშობლის კვართთან ერთად არაერთი უმნიშვნელოვანესი სიწმინდე ინახება. წმინდა მარინეს მკლავი, წმინდა კვირიკეს მტევანი, წმინდა გიორგისა და იოანე ნათლისმცემლის წმინდა ნაწილები. მუზეუმის ოქროს ფონდში დაცული ხატები საქართველოს ისტორიის 10-ზე მეტ საუკუნეს მოიცავს. ოქროს ფონდში განთავსებული უნიკალური ხატები და სიწმინდეები სამუზეუმო სტანდარტებითაა დაცული, რაც იაპონიის საელჩოს დახმარებით გახდა შესაძლებელი. დადიანების მუზეუმის ოქროს ფონდის ყველაზე ძველი, მეუდაბნოე ბერის გამოსახულებიანი მე-17 საუკუნეების ხატია. თუმცა ჯერჯერობით უცნობია, თუ რომელი მეუდაბნოე ბერია ხატზე გამოსახული. Თქვენ აქ ხედავთ, რომ ამას აქვს დედაბრული ხელით წარწერა, მაგრამ ეს წარწერა ისეთი ის არის ამოკითხვით, ასოები კი ამოვიკითხეთ, მაგრამ ზელდება ამაზე კვლევა, თუ როგორ, რანაირად, რატომ, რაღაცა წარმართულიც და ქრისტიანულიც არის. აი ეს პერიოდია აქ წარმოჩენილი აი ამ ხატზე. ეს სტავროთეკა, ანუ სიწმინდეთა შესანახი ხატი, თამარ მეფის დედის კუთვნილება იყო, რასაც წარწერით ვიგებთ. თვითონ ეს სანაწილე შედგება 52 უჯრისგან და ამ უჯრებში თურმე განლაგებული ყოფილა სიწმინდეები, ოღონ ჩვენამდე არ მოღწეულა და კიდეებზე იყო არის წარწერები ვლასისი, ევტიხი, ევფრატი, წმინდანების, პანტელეიმონი, მარკოზი და ასე შემდეგ. რაც ჩვენ შევძელით, რისი ამოკითხვაც შევძელით, ყველა ამოვიკითხეთ და აი აქ არის იამბიკო. თქვენ იცით, რომ იამბიკო ეს არის ლექსად დაწერილი და იცით აგრეთვე, რომ თამარ მეფე წერდა ლექსებს და თურმე თამარ მეფეს დედისგან დაყოლია ლექსების წერა, რადგან ბურდუხან დედოფალს აი ეს იამბიკო აქ დაწერილი. ეს ხატი გახლავთ მე-12 საუკუნის მეორე ნახევრით დათარიღებული, რომელიც შედგება ორი ნაწილისაგან და თქვენ ხედავთ, რომ ერთ ნაწილზე გამოსახულია მარიამ ღვთისმშობელი, რომელზედაც ყვავილოვანი ორნამენტებია მის არშიებზე გამოსახული და მეორე ნაწილი, სადაც მიშუაში ძელი ჭეშმარიტებისა, ანუ მაცხოვარია გამოსახული. ეს ხატი იყო თავდაპირველად ხობის ღვთისმშობელი ის მიძინების ტაძარში დაბრძანებული და შემდეგ უკვე იქნა ჩვენთან გადმობრძანებული. საგანძურში მოთავსებული ყველა ჯვარხატები, რა თქმა უნდა, უნიკალურია, მაგრამ ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ხატი, რომელიც მართლაც უნიკალურია. სწორედ ერთ-ერთი დამადასტურებელი არის ეს ხატი ბურდუხან დედოფლისა, რადგანაც ამ ხატის მსგავსი ასე თუ ისე არ მოიძებნება ჩვენ საგანძურში. სანაწილეს ღვთისმშობლის ხატი ფარავს. მსგავსი სიმდიდრის სანაწილის შექმნა მხოლოდ ძლიერ და გავლენიან დედოფალს შეეძლო. გამორჩეულად საინტერესო ობიექტია ქიაჩის სამწერობელი. ლიტურგიის დროს სამწერობლები ხის ჯოხზე იყო წამოცმული, რათა მწერები გაეფანტათ. საინტერესოა, რომ ამ საგანს დიდ მნიშვნელობას ანიჭებდნენ. ეს სამწერობელი ექვთიმე თაყაიშვილის თქმით ძალზე საინტერესო იყო, თუ მასზე ადამიანი დაიფიცებდა, ის ტყუილს ვეღარ იტყოდა. უმაღლესი დონის ხელოსნის მიერ შესრულებული ეს საეკლესიო ნივთი მე-11 საუკუნეებით თარიღდება. ეს მართლაც უნიკალური სილამაზის ნივთი იყო, ძალიან პრინციპში ყოფითი დანიშნულების, თუმცა კი გამოიყენებოდა ეკლესიაში მსახურების დროს, ხო? ეს ხატი არის მე-10 საუკუნით დათარიღებული, ეგრეთ წოდებული სამწერობელი, თვითონ სახელწოდებაც კი მიანიშნებს, რომ ეს იყო გამოყენებული, როგორც აღნიშნეთ, ეკლესიაში ლიტურგიის დროს მწერებისგან დასანიავებლად და ეს ხატი არის ესე რომ ვთქვათ, ვერცხლი მოოქროვილი და რომელზედაც გამოსახული გახლავთ წინა მხარეს სერაფიმები, ასევე არწივის გამოსახულება არის, ამომავალი მზის მზეი, სადაც ჩამავალი მზის მთვარეის სიმბოლოები, ხარის გამოსახულებაც გახლავთ, რომელიც ქმნის აპოკალიფსურ ჯგუფს. ასევე მის მეორე ნაწილზეც გამოსახული გახლავთ სერაფიმები, ასევე გამოსახულია ანგელოზები, მარიამ ღვთისმშობელი და როგორც ვთქვით, ეს არის მე-10 საუკუნით დათარიღებული ქიაჩის ტაძარში თავდაპირველად დაბრძანებული. ძალიან საინტერესო გახლავთ ის, რომ მოყვება მისი ჩასაბრძანებელი ბუდე, კარედი გახლავს, სადაც თავსდება ეს ხატი და მის ბუდეზე არის გამოსახული, ანუ ჩასაბრძანებელზე 12 მოციქული და მოყვება დასაკიდი ჯაჭვი, რომლის პირდაპირი დანიშნულება სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცით. ერთი მოსაზრებით ეს გამოიყენებოდა, როდესაც ტაძარში შედიოდნენ და შეაბრძანებდნენ ამ ხატს, ან კიდევ მეორე მოსაზრებით, მაგრამ რამდენად რეალურია სამწუხაროდ ვერ დაგიდასტურებთ ამას, როდესაც ტაძარში შეაბრძანებდა თვითონ მამაო კისერზე ქონდამას ეს ხატი ჩამოკიდებული. წარწერები ამშვენებს მას, ეს აქ მოხსენიებულია უკვე აფხაზთა მეფე გიორგი მეორე და თარიღდება მე-10 საუკუნით. მუზეუმის საგანძურშია გამოფენილი ილორის წმინდა გიორგის კარედი ხატი, რომელზეც ასევე ქტიტორი, ბედიელი მიტროპოლიტი კვირილე ჟვანიძეა გამოსახული.
წმინდა გიორგი სადღესასწაულო სამოსშია, ამოზიდული აქვს ხანჯალი, შემკულია ძვირფასი ქვებით. იკითხება წარწერა წმინდა გიორგი. მოოქროვილი ვერცხლით შესრულებული ეს ხატი ზუგდიდის კარის ეკლესიაში ინახებოდა. მას ხშირად ურევდნენ ილორის წმინდა გიორგის დიდ ხატში, რომელიც ილორში ინახებოდა და მეგრელ აფხაზთა განსაკუთრებულ სიწმინდეს წარმოადგენდა. ეს არის წმინდა გიორგის კარედი ხატი, რომელიც არის მე-16 საუკუნე დათარიღებული და ხელმარცხნივ არის ხარიკის სიმბოლო გამოსახული, ასევე მის ფრთებზე არის გამოსახული მარიამ ღვთისმშობელი და მთავარანგელოზი გაბრიელი და როგორც ხედავთ ამ ხატებსაც ამშვენებს ძალიან ძვირფასი ქვები. ასევე ხელმარჯვნ გამოსახული არის მტრედი სიმბოლო, ეს არის მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სულიწმინდა და ასევე წარწერებით ამშვენებული წმინდა გიორგი. კიდევ ერთი კითხვა, თვითონ ხატზეც არის პატარა ორი რგოლი დამაგრებული. ეს იმისთვის არის, რომ მისი ამოღება იყოს შესაძლებელი კარედიდან? დიახ, ანუ ეს არის იმის ნიშანი, როდესაც ჩვენ ამ ხატს დავხურავთ, ეს არის მისი სამაგრი, რომ არ გაიხსნას ეს ხატი და იყოს წმინდა გიორგის ხატი წარმოდგენილი. ანუ ეს არის მისი დასამაგრებელი ამ ფრთებისა, ისე რომ ვთქვათ. მუზეუმის ოქროს ფონდში დაცულია ორი დიდი ხატი ცაიშის მონასტრიდან. ისინი ლევან მეორე დადიანის დროს დამზადდა და მათზე 12 საუფლო დღესასწაულის სცენაა გამოსახული. შუაში არის ჯვარცმა, ეს არის ოქრო, თვითონ ხატი ვერცხლი არის მასალა და მოოქრული არის და გვერდებზე წმინდანებია და სერდოლიკის წვლებით არის დამშვენებული. მაგრამ მას აქ წარწერა დაბლა ასომთავრულით, სადაც გადმოცემული არის აი ის ეპოქა და ის დრო რა მოხდა. მიწისძვრის შედეგად ეს ხატები, ეს ეკლესია, მონასტრები დაინგრა და შემდეგ აღადგინეს ეს ყველაფერი და აი აქ ამ წარწერაში გადმოცემული არის ის თუ რა დაიხარჯა, როგორ დაინგრა, როგორ განადგურდა ეს ხატები და მე ვინ აღადგინა და თვითონ ქტიტორიც არის გამოსახული მალაქია გურიელი და სწორედ ასეთი აი აქედან ამ წარწერის გაგრძელება გახლავთ მეორე ხატი, რომელიც მეორე სტელა ღვთისმშობლის ხატი და არის აგრეთვე თარიღიც დასმული 1619 წელი გახლავთ. კორცხელის მაცხოვრის ხატი 1640 წლით თარიღდება. აქ გამოსახულნი არიან ქტიტორები ლევან მეორე დადიანი და მისი მეუღლე ნესტან დარეჯანი. ქართული ორნამენტებითა და ძვირფასი თვლებით შემკული ხატის წარწერაში ლევან მეორე წერს, რომ ხატი მეუღლეს უძღვნა. მის კიოჩში ჩადებული იყო ნესტან დარეჯანის სამკაურის თვლები. გვერდზე გამოსახულნი არიან ღვთისმშობელი, წმინდა გიორგი და წმინდა დიმიტრი. ხატის კიოტი სამწუხაროდ გაძარცულია. კედიების ხატი ცაიშის მონასტრიდანაა, ხატს ეკლესიის გასაღებებიც ახლავს თან. პეპუ მეუნარგიას მიერ მე-19 საუკუნეში შესრულებულ ხატებს სხვა ხატებისგან ავტორის დამღა პემე გამოარჩევს. პეპუ სამეგრელოში ცნობილი ოსტატი იყო. მისი გაკეთებული ხატების უმრავლესობა ვერცხლითაა დამზადებული, ხანდახან მოოქროვილია და ძლიერ რელიეფური. ეს პეპუ მეუნარგიას ხატებს სხვა ოსტატთა ქნილებებისაგან ერთი შეხედვითაც გამოარჩევს. დავით დადიანმა და ეკატერინე ჭავჭავაძემ კარის ეკლესიისთვის მას კანკელის 4 ხატი დაუკვეთეს. ყველა ხატს აქვს წარწერა. მე დავით დადიანმა და ჩემმა მეუღლემ ეკატერინე ჭავჭავაძემ ჩვენო დაუკვეთეთო კარის ეკლესიისთვისო, ესო და თარიღიც არის აქ ამ იმაზე 1855 წელი. ნუ აქ არის იოანე ნათლისმცემელი და თქვენ ხედავთ ყველა ხატი ეს რუსული ხატებია და რაღაც საგანგებოთ არის, რაღაცა ყვავილებით მორთული, განმარტებითი წარწერებით თან ზემოთ ან და აი იესო ქრისტეს აქვს თავისი განმარტებები ვითი წარწერა, ფერწერაში ყოფილა ეს გაკეთებული ყველაფერი და ძალიან ლამაზი ხატები არის, მოოქრულია, ვერცხლი მოოქრულია, არის აგრეთვე ღვთისმშობელი და ბოლოს ძალიან საინტერესო გახლავთ აი ეს ხატი, აქ არის ხატი ხატში და არის დიდი სცენა კონსტანტინოპოლის ერთ-ერთ ტაძარში ღვთისმშობლის სარტყლის დადების მომენტი არის აქ აღწერილი და გამოსახული არის ღვთისმშობელიც. მუზეუმის ოქროს ფონდში დაცულია კიდევ ერთი სანაწილე. სალომე დადიანის ძღვენი ქმრის აშილ მიურატისადმი. აქვეა რუსი ოსტატების მიერ შესრულებული ვერცხლის ბარძიმები მცენარეული ორნამენტით. ბარძიმი წარწერით ლეონ დადიანი ქართული ოსტატის შესრულებულია და ვარჩვის ეკლესიის კუთვნილებას წარმოადგენდა. წმინდა გიორგის ეს რუსული ხატი გახლავთ, თავისი სანაწილე აქვს. აქვს
და ეს არის 1901 წელი არის თარიღი მისი შექმნის და მუხურის ეკლესია, ეს მუხური არის ადგილი ჩვენთან, იმ ეკლესიის მრევლს შეუკრები აფული და იმპერატორის დღეგრძელობისათვის აუკეთებია ეს ხატი. ასევე არის ბარბარეს ხატიც, ესეც იმპერატორის სახელზე, ფუქის ეკლესიის და ასე მრევლი აგროვებდა და აკეთებდა. აქვე ანთელავებისა და ფიჩხაიების სახელობითი ხატები. გვარები ხატებს ეკლესიებისთვის უკვეთავდნენ. მათზე დატანილი წარწერებიდან კი ხშირად მთელი გვარის ისტორიას ვიგებთ. მუზეუმის საგანძურში ინახება 1903 წელს ნიკო დადიანისთვის დაბადების დღეზე საჩუქრად მიშთმეული რუსული ხატიც. ზუგდიდის მუზეუმის საგანძურის სიმდიდრე განუმეორებელია, მაგრამ მისი მთავარი ფასეულობა ის გახლავთ, რომ ამ შედევრების მეშვეობით საქართველოს ურთულესი ისტორიის სერპანტინიანი გზების უკეთ ამოკითხვაა შესაძლებელი. დადიანების სასახლის საგანძურის შესახებ უსასრულოდ შეიძლება საუბარი. ამიტომ მომავალ გადაცემაში ჩვენ სასახლის ისტორიასა და აქ დაცული დეკორატიული ნივთების შესახებ ვისაუბრებთ. მე კი დღეს ამიდგე მშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და დიდი მადლობა, რომ გაატარეთ ეს დღე მუზეუმში ჩვენთან ერთად.